ერთი ხუთი. ხუთი ზედამხედ ველი რომელიც ახალგაზრდა თულა მომიშა და მაგათი მომწესი. ხო, არის. აავლევა. არის. იდეა არის სხვა. ხუთი მარტო ისისები რა. ჰე, რა კაცი ვარ. ხაზო. მე ხომ ნამიგო, მე არ გამი. აი, გეთ, მოდი, მოდი. Ah, me va la gente. Registradore. Hola, feliz ser, voy a sonar. Bueno, dos años, se se. Hace cuida un poco, ya. Ojo, no, problema, sufre que no. Gachete, no. Te va a salir mucho. Gachete, mangane, se le sale. Se se, va a salir mucho. Sabes, yo quiero mangane, gachete. Gachete, no, no, lejos, se ya. Se va a llegar como ayudoba. Acá, ayudoba, ayuda. Acá, ayuda. Javi, მომისვინე, აკა. აკა 30 კაცი ახლა მომისვინე, არა. ხო გავაკეთე, ყველაფერი იყო, ამკუცე პრობლემა. იმაზე გავაკეთე. რა, რაბავი, ხალი მოვაწერო, ხალი. ხალი მოვაწერო. ვერაფერს ვერ აკეთებ, რაბერ ვერ აკეთებ. აა, მე ახლა შეც ვაო ახლა, არის და. რამდენი და ახლა მაგ ყველა დავანელი ახლა 13 ვარ კომისიის წევრი და არა, მე შეგეშო. ნინო მოსავას მაგდა. აი, არა, სორი, არა. არა, მე ახლა ჩავწერ და ის ის არის. მე ვიცი, ხოლმე მე რაღაც შეიძლება ყველაფერი აღშენ, მარტო ჩავწერ იყო, მარტო ახლა. ახლა გამიფან რამზანდე. მე? ხო, რეგისტრატორი. ნიბზან დაბზან თულად გზა. გავთქინე რამდენი ახლა შანდაჟი ეგრე. მიიღე, მიიღე, დაჭიკეთ იმუშავეთ პენალტიზე. გააკეთე სამოსვლა. აი, როგორი ვარ. ხო. ახლა შემდეგი პროცედურა. აი, რა, ნახოთ, დამეგურია რეგისტრატორების ბეჭდება, რომ ხო? ახოთ, გავსნახ. გადაზამული, ახლა მე არ მოველოდი ასეთ მდგომარეობაში ვიქნებოდი. ახლა გადასატანი ხუთებზე ხო შეხედეთ რა ხდებოდა. ორისნაირად იყო სამი. ну сами парад. Я много было говори да, это самое. Это торговая арта. Что на как мы наутхове, что конвертеры давитвалит, когда так дайцам квери. Я даплан да, конвертеры, а если нам дюле 1260 то арабис. Это надо давитвалит. Урман Йобидзе, католиас. არა, ამით შეიძლება. აკ, არ შეიძლება. კი, კი, დამერე. არ შეიძლება, რატომ მეგაუბნები? არ შეიძლება. ბიძა, ბიძა, ბიძა. მისამც რამე რა? ტივანი. წერი, აგი, აა და ბეჭედი დაკული. დამერეკა, დილიცა მიტრა. თუ 100 არ ხოდა და მოიტანა, ამითი. ტბისიდან მოდის ამის უფლება, ნოსილება. სადა ეს? ოლკი აკა, ტბისი არის ბეჭედი. და ურე. ეს რაჭე, რაჭე შეიძლება. გარანგე მაშინ. აბა არ შეიძლება იმათი აქ დაძრება ვის აი ორი წარმოდგენა რომელსაც არ აქვს ხო გაიგონო და ისე ჩვენს გარდა აი შეიძლება და ეგენი სამი ჩვენი დავხალო რატომ არ შეიძლება რომ ვითხრათ აი ეს ხო ეს მომიდა თბილისიდან ცესკო და სპეციალურად აი ასეთ ორი ჩვენ წევს არ მოუვიდა ასეთ და გარეთ ყავს ეგერ გვაკლია შიგნით